მოგესალმებით პაციენტობა ევროსევრებო. დღეს პლენარული სხდომის დღის წესრიგის საკითხებზე უნდა ვიმსჯელოთ. ამასობაში რამოდენიმე კომიტეტში მიმდინარეობს საკითხების განხილვა, მათ შორის ელჩების კანდიდატების, ამიტომ რამოდენიმე ევროსევრი ვერ გვესწრება, მაგრამ კვორუმი გვაქვს, შეგვიძლია გადაწყვეტილებების მიღება. ამასობაში მინდა მცირე განმარტება, განცხადება გავაკეთო გუშინდელის ხომის მიმდინარეობის დროს წარმოშობილ პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით. როგორც ეს გარდაუვალია ხომის თავმჯდომარე, იმიტომ არის, რომ მიიღოს ხოლმე შესაძლოა არც თუ ყველასთვის მისაღები გადაწყვეტილებები, მაგრამ სწორი გადაწყვეტილებები, ამას მოყვება ხოლმე უკმაყოფილება. გუშინ მივიღეს აყვედურები უმრავლესობიდანაც, უმცირესობიდანაც, სხვადასხვა გადაწყვეტილებებზე. მე მადლობელი ვიქნები მომავალშიც, თუ მიმითითებთ ხოლმე რაიმე კონკრეტულ საკითხებზე და შევეცდებით ყველამ ერთად გავაუმჯობესოთ პარლამენტის მუშაობა. ამასობაში მე დარწმუნებული ვარ, რომ გუშინ გადაწყვეტილებები იყო მიღებული პარლამენტის რეგლამენტის სრული დაცვით, მისი მოთხოვნების დაცვით. პოლიტიკური დებატების დროს არის ხოლმე ცხარე კამათები და ერთვება ემოციები, მაგრამ ჩვენ უნდა მივყვეთ ჩვენს წესს, რაც რეგლამენტითაა დადგენილი. ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ მოგმართავთ, ბიუროს წევრებსაც, პარლამენტის წევრებსაც, რომ დავიცვათ რეგლამენტი. პარლამენტის თავმჯდომარეს აქვს უფლებამოსილება ჩვენი რეგლამენტით დადგენილი ჩამოართვას სიტყვა გამომსვლელს, თუ იგი არ მსჯელობს განსახილველ საკითხზე. გუშინ გამოვიყენე რამოდენიმე ჯერ ეს უფლება, თუმცა არ ვარ ამითი ბედნიერი, იმიტომ რომ პარლამენტი იმიტომ არის, რომ უნდა ვისაუბროთ, მაგრამ მოდით ვისაუბროთ განსახილველ საკითხებზე. სხდომის ბოლოს, როდესაც უმცირესობა გარკვეული პროცედურული შეტევა განახორციელა, მე იძულებული ვიყავი პროცედურული თავდაცვა განახორციელებინა იმისთვის, რომ პარლამენტს დაესრულებინა გუშინდელი მუშაობა კენჭისყრით. შესვენება, რომელიც გამოცხადდა უმრავლესობა, ამსაყვედურობს, რომ რატომ მიეცია შესვენება, იმიტომ რომ არ იყო თავის დროზე მოთხოვნილი, იყო რეგისტრაციამდე მოთხოვნილი შესვენება. უმცირესობა თვლიდა, რომ ეს იყო კენჭისყრის პროცედურებთან დაკავშირებული შესვენება, მაგრამ ასეთ შესვენება მოთხოვნის უფლება ჩნდება რეგისტრაციის შემდეგ, მას შემდეგ რაც დასტურდება, რომ პარლამენტში არის კვორუმი და გადავდივართ კენჭისყრის პროცედურებზე. ეს პატარა ხარვეზი მათ დაუშვეს, მე იძულებული ვიყავი გამომეყენებინა ეს ხარვეზი და შემდგომი განხილვები უკვე შესვენების შემდეგ გამეგრძელებინა ისე, როგორც რეგლამენტი ითხოვს. ამასობაში შეგახსენებთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარეს შესვენების გამოცხადების უფლება აქვს. ესე რომ ის შესვენება, რომელიც გამოცხადდა, გამოცხადდა ჩვეულებრივი შესვენება, ვინაიდან იყო რეგისტრაციამდე. მაგრამ მე არ გონია, რომ ან ჩემი დრო, ან თქვენი დრო, ან ჩვენი მოქალაქეების დრო ამ პროცედურული საკითხებზე კამაც უნდა გადაყვეს. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, უმრავლესობასაც, უმცირესობასაც, მეტი დრო დავხარჯოთ შინაარსზე, არსზე. იქნება საკითხები ამ პარლამენტში, რომელზეც ვერ შევთანხმდებით. ეს ნორმალურია. ყველაფერზე თუ თანხმდებით, მაშინ 150 კაცის მოცდენა ამ თემებით არ არის საჭირო და აუცილებელი. მაგრამ როგორმე ჩარჩოებში მოექცეთ. ამ ის თქვა მინდოდა და დარწმუნებული ვარ, ყველანი დღეს ვიმუშავებთ სათანადო მონდომებით ჩვენი პოზიციების დასაცავად, ჩვენთვის ასრულებელი გადაწყვეტილებების მისაღებად, მაგრამ ნორმის და პროცედურების ფარგლებში. ერთი წუთი შეიძლება ბატონ დავით ბაქრაძე. მადლობთ. მე კონკრეტულად შესვენების ნაწილს არ დაუბრუნდები, თუმცა უბრალოდ განვარტავ, რომ ჩვენ რო იმის განზრახვა ქონოდა, რომ გუშინ კენჭისყრა არ ჩატარებულიყო, კიდევ ორი შესვენების მოთხოვნის უფლება ჰქონდა, კიდევ ორი სხვა ფრაქციის სახელით და კენჭისყრა ვერ ჩატარდებოდა იმ პირობებშიც კი, როცა 5 წუთის მაგივრად 2 წუთი იქნებოდა შესვენება, მაგრამ ეს არ იყო ჩვენი განზრახვა და ამიტომ ამ ნაწილს არ უბრუნდები. უბრალოდ მინდა კოლეგებს გავაცნო წინა პრაქტიკა, რაც იყო და ეს ყოველთვის ესე იყო, იმიტომ რომ მუხლი, რომელიც თავმჯდომარეს აძლევს საშუალებას, რომ თუ არ საუბრობს დეპუტატი თემატურად, სიტყვა ჩამოართვას, საღიაზრის ფარგლებში ყოველთვის გამოიყენებოდა მაშინ, როდესაც იყო ისეთი ტიპის დარღვევა, მაგალითად, როდესაც დეპუტატი იღებს სიტყვას პროცედურაზე და პროცედურის მაგივრად გადადის აბსოლუტურად სხვა თემაში. ეს არ გამოიყენება როგორც წესი მაშინ, როდესაც საგნობრივი განხილვაა და უბრალოდ ვიღაცას არ მოწონს, რასაც ის დეპუტატი საუბრობს. ეს ყოველთვის გამოიყენებოდა მაშინ, როდესაც იყო ძალიან კაფიო და ღია დარღვევა. მაგალითი მომყავს კიდევ ერთხელ, როდესაც პროცედურის მაგივრად
საუბრობ შინაარსზე, როდესაც კითხვის მაგივრად საუბრობ სხვა თემაზე. ამიტომ ალბათ თუ შევთანხმდებით, რომ გაგრძელდება და ამ შემთხვევაში არ საუბრობ თქვენზე კონკრეტულად, ბატონ დავით, უბრალოდ ყველა თუ შევთანხმდებით, რომ ასეთივე გაგებით გავაგრძელებთ ამ მუხლის გამოყენებას და ეს არ იქნება რაღაცა ფორმით შეზღუდვის საშუალება, როდესაც შინაარსობრივი დებატი მიდის, დანარჩენში მე პრობლემას ვერ ვხედავ. ასე იყო თქვა წინა 4 წელიწადს, როდესაც მე ვიყავი, მე მახსოვს იმის წინა პარლამენტი და იმის წინა პარლამენტშიც ესე გამოიყენებოდა ეს მუხლი, ასე რომ ალბათ მიუყვეთ იგივე ტრადიციას, როგორც არსებობდა ყოველთვის. მესმის დიდი მადლობა, მე ამაზე კიდევ დიდხანს არ ვიმსჯელებ. სწორი ბრძანდებით, როდესაც პროცედურაზე მოთხოვნილია ერთი წუთი და მაშინ სხვა თემაზე მიდის შეიძლება ამ დროს სიტყვის შეწყვეტის ჩამორთმევის უფლება აქვს თავმჯდომარეს, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი შემთხვევა. იმ მუხში, რომელზეც თქვენ ბრძანებთ, იქ არის მეორე შემთხვევა, როდესაც განსახილველ საკითხზე არ მსჯელობს პარლამენტის წევრი. ეს არის სპეციფიურია, მაგრამ კი ბატონო, პარლამენტი, იმიტომ ვარ და რეგლამენტი ჩვენი მიღებულია, თუ რამე დასახვეწია დახვეწოთ.